გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ანდრია. ეს მითხო ჩემი? დიახ, ჩემი ისმის. კი, მესმის. ხო, ჩვენ ოთხშაბათს ქონდა ხოლმე 2 საათზე, არა? ესე არის, მაგრამ ვიფიქრე, რომ იქნებ ჯობდა, რომ არა, პრობლემაა. ხო, მე მგონი უკეთესია დილას. მე კი გითხარით წინაზე, რომ გეგმიურ დროს მეთქი, მაგრამ ხა როგორც ნახე, თუ ეს Zoom link-ი არსებობს, პრინციპში არ არის აუცილებელი იმ დროს გამოყენება, რომელზეც არის, ხო? ანუ შემოვედით და მუშაობს მშვენივრად, ხო, ეხა? ეხლა გასაგებია. რამე შეფერხება ხო არ არის, ხო? არა, სწავლობთ შემოვედი. ხო, მე რა ვიფიქრე ხა, ხალხო იცით, რომ ჩვენ ბუნებრივია ხარ და დაიგი გვაქვს ეს, ასე ვთქვათ, შეგვიძლია არ ჩაგვეტარებინა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ გვინდა რა შეიძლება მეტი გავაკეთოთ და თვითონ ამ ტენზორებს ისეთი თავისებურება აქვს ამ კურსს, რომ მნიშვნელოვანი არა მარტო ვთქვათ თეორიული მასალის სწავლა, არამედ კიდე უფრო მეტად ამ თეორიის გამოყენების სწავლა, ხო, კონკრეტული ამოცანების ამოხსნისას, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა ეს უკავშირდება ვთქვათ რაღაც ფიზიკურ თემატიკას, ხო, და ამიტომ აი რა შეიძლება ხა ამ საკითხებს, საკუთარი მნიშვნელობების და ვექტორების პოვნა, დიაგონალიზაცია, ვთქვათ აი ამ ფარტეულების გათვლა და კანონიკურ სახეზე დაყვანა, სამწუხაროდ ჭილაშვილის წიგნში ეს არ არის გაშლილად, ანუ არ არის პრაქტიკულად ესეთი სავარჯიშოები, ამოცანები ამაზე მოცემული და საერთოდ ისეთი საკითხებია, რომლებიც აი ესეთ მათემატიკურ კურსებში თეორიულად იხსნება ხოლმე, მაგრამ პრაქტიკულად მათ გამოყენებას არ ასწავლიან და მეორე უკვე ფიზიკოსები, როცა შეხვდებიან ამას, თქვათ, მაგალითად кванტური ფიზიკის რომელიმე საკითხის შესწავლისას, უწევთ ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, თავისით გახსენებას, გაკეთება და ძალიან ბევრ მასთან არის ხოლმე დაკავშირებული პრობლემასთან, როგორც ვიცი და ამიტომ მე ეს 2 წლის წინ გავაკეთე თავისუფალში, რომ მოამზადეა ეს რამდენიმე სავარჯიშო, რომლებსაც აი სტუდენტებს ვაძლევ და ამას თქვენც მოგცემთ როგორც დავალებას, ანუ საკმაოდ ბევრია აი ამ საკუთარ ნიშნულებების და ვექტორების ფონაზე, მე მგონი ერთი 10-მდე სავარჯიშოა, მაგრამ 1-2 წალი აი აქ გავარჩიოთ, რომ ნახოთ როგორ კეთდება. თავისთავად ამაში არაფერი რთული არ არის, ესე იგი ეს მიუყვება იმ თეორიულ პროცედურას, რომელიც ჩვენ უკვე განვიხილეთ, მაგრამ მაინც სანახავია, გასაკეთებელია შენი ხელით და თან ერთხელ ასახსნელია, იმიტომ რომ აი ესეთი რთული არ არის, შეიძლება მის ცალკეული ეტაპები, მაგრამ მაინც საჭიროებს აი ასეთ რაღაცნაირ ფუნას თითქოს. ხო, აი ამიტომ გადავწყვიტე, რომ ვინაიდან ახლა გვაქვს ეს პაუზა და ეს დრო, თუ თქვენი სურვილი იქნებოდა და მით უმეტეს ახლა თქვენ ორნი მაინც თქვენი ეს თქვათ ენთუზიაზმით უსმენთ ამ კურსს, რაც ძალიან კარგია. უფრო მეტიც, მე ისიც ვფიქრე, რომ აი ხა ის სავარჯიშოები, რომელსაც სტუდენტებს ვაძლევ ხოლმე წლების მანძილზე, რაღაცნაირად აი სისტემატიზაციას უკეთებ, თავების მიხედვით ვალაგებ, აი თქვენ უკვე გამოგიგზავნეთ რამდენიმე, ამას გავაგრძელებ და მინდა რომ ამ მოცანებს რო გააკეთებთ, ხო, რაღაცნაირად კონდეთ ეს შეკრებილი ერთად, იმიტომ რომ მე მგონი გამოგადგებათ მომავალში, როცა აი თეორიული ფიზიკის ამ თუ იმ ნაწილს ისწავლით, დაგჭირდებათ რაღაცის გახსენება, ნახვა, ეს მათემატიკური ხარე ამ საკითხებისა გექნებათ ხელთ და ერთხელ გაკეთებული გექნებათ უკვე, რაც ძალიან კარგია. საერთოდ როცა თეორიული ფიზიკასაც აქვს ეს თავისებურება, რომ რაღაც საკითხი, რომელიც შეიძლება გეჩვენებოდეს საკმაოდ რთული, ბუნდოვანი, ძნელად გასაკეთებელი, როცა ერთხელ გააკეთებ შენი ხელით თავიდან ბოლომდე, ამის მერე რაღაცნაირად ისეთი განცდა გეუფლება, რომ ეს უკვე იცი და შეგიძლია გაკეთება და შეიძლება გავიდეს დიდი ხანი და გავიწყდეს დეტალები, მაგრამ ის რო ერთხელ გაკეთებული გახსოვს და ამიტომ თუ კიდევ შეხვდები თქვათ შენს როგორც კვლევარის პრაქტიკაში, არა, მაგალითად აი საკუთარი ვექტორების გამოთვლა დაგჭირდება, ხო, რაღაც ამოცანაში, შენ იცი რომ ეს გაგიკეთებია და რომ ამაში არ არის არაფერი ისეთი შეუძლებელი, ასე რომ ანუ მე სასარგებლოა ეს და კარგია რომ თქვენ ასე ამ კურსს ისტორიდან ასე ცოტა უჩვეულო რეჟიმში ისწავლით.
Ho, amitom odi ekhai dges chavatarot da tu saciro ikneba zalen saintereso savardishobia vektorebze aseve romlesats gamogigzavit am dgebshi da tu gindat shemdeg 4 shabats kidev ertkhel chavatarot asetive 4 shabatits ukmea ideashi magram 12 maisi magram chavatarot ra ra gushlis kho ho mere ukve 14-chi chovlebrevat lektsia gvikneba da gavagzelet kho Cargă, mă duc atunci când chedat, ho, ecranze am masra cu ea, guerț, se ghi. Ai se tip, mă duc David Hot, se tip, ședere vit, marti, sauer, dișoti, muțemulia, neurerangi stenzori, schadi sahit, rogurț chedat, rogurț, sami samze matrița, gasa gevierul, în hope vit, sam ganzomile bian, euclidus, sirceși, ara, Tenzorii როგორც ხედავთ simetriulia, იმიტომ რომ მას აქვს დიაგონალური ელემენტები, აქვს ორი არადიაგონალური ელემენტი, რომლებიც ერთმანეთის ტოლია, ხო? T 1-3 ტოლია, T 3 1-ისა. ესე იგი, ეს არის მეორე რანგის სიმეტრიული ტენზორი, არა? Და ჩვენ თუ გახსოვთ ესეთი თეორემა დავამტკიცეთ, რომ თუ მეორე რანგის ტენზორი სიმეტრიულია და მისი კომპონენტები არის ნამდვილი რიცხვები, Mașin am tenzoris sakutari mnișnelobebi, ikneba aseve namdvili rizqvebi, kho? Chveni zogadat davamtkicet. Tu gaxsot ikve vtkvit, rom namdviloba ar ari autsilebeli, shegvilia chota piroba gavapartot, da ai tu im damtkicebas gadavlebt tvals, romelis chven chavataret. Tu gaxsot ik ragats etapze davchik da kompleksurat cheuvolebulis shemoqvana. Da, ai iula celba, im dam kisebis ganzogadeba, im șentruvaze, ruca tenzoris componente bi agarari, nam duilit schobi, arame daris complexurilit schobi. Turme am șentruvași, saputare nișnove bi tenzorisa, ikneba, mainz, nam duilit schobi, ovon piroba amisi ari asetiro, es tenzori unaihos, se ghiuduce zahian, amas teorie și complexura twice uleburi, anu? Ara diagonaluri elemente bune, udrides, tavis, complexurat, șeuglebul, șesabamis, ricșob. Să-i mai gata dacă rohopeliho, pesuisams, plus i, mașina aia cu nohopeliho, pesuisams, minus i. Da, i-am tenzoris, sakutare mișnule, bicneu, da, mainz, n-am duili, ricșobi. Da, quantum fizica este scoată și orice un cudeba, este tip. Neore rangis tenzorebi, romelisats aqt kompleksuri ricxvebi komponenteba, amitom es dazusteba araris eseti zedmeti, kho tumtsa chilashulshi esets ar tsqeria, magram nu geubnebit rom itsodet rom aseti rame arsebobs da aseti tenzorebi, aseti matritsebi saertot fizikashi sakmot mishnelovania, englisurat ma tkvia self-adjoint, anu twitch-e uglebuli, complexura twitch-e uglebuli matricebi. Ho. Kai, chven amas ar ganvikhilat, chven rogorc khedavt am savardishoshi guak simetriuli meore rangis tenzori, misi elementebi diagonaluria, ho. Rogor unda vipavot sakutari mishnelobebi da vektorebi. Unda davitskot, ratkma unda, saukuneobrivi gantolebit, saukuneobrivi gantoleba ra aris? Es aris gantoleba, romelits ai akedan miigeba tu am tenzors გამოვაკლებთ ტენზორს, რომელიც ტორია ლამბდა გამრავლებული დელტა იკაზე, სადაც დელტა იკა არის კრონეკერის სიმბოლო, ხო? ეს იქნება როგორი მატრიცა, ხო? გასაგებია, რომ აი ასეთივე, ოღონდ დიაგონალზე, სადაც გვაქვს ხა 5, 3 და 3, ამის მაგივრად აქ გვექნება 5 მინუს ლამბდა, 3 მინუს ლამბდა, 3 მინუს ლამბდა. Და აი ასეთი მატრიცის, აი ამ მატრიცის, რომელიც აქ წერია, determinanti unda ihos toli nolisa, es ari saukuneobrivi gantoleba, kho? Tu chven am matritsis determinants gamovitvlit, rogorc choulebrivi vitvlit khonde determinantebs, zalyan zalyan iolia chveneba, ro es determinanti gamova toli ai aseti ragatsisa, aseti gamosakhulobis, nakhet 5 minus lambda gamravlebuli 3 minus lambda kvadratze, gasagebia, kho? Ai ak minus lambda, minus lambda da minus lambda ro tamjdari, kho? Ეს მთავარი დიაგონალის ელემენტები ერთმანეთზე რომ გამრავლდებოდა, რაც დეტერმინანტის ერთ-ერთი შესაკრებია, ხო? Ეს მოგცემდა 5 მინუს ლამბდა გამრავლებული 3 მინუს ლამბდას კვადრატზე, არა?
Ho, da, amas გამოაკვდებოდა რა, კიდევ ერთი ელემენტი შევიდოდა დეტერმინანტში, ეს იქნებოდა აი მეორე დიაგონალის ელემენტების ნამრავლი. აქ ფესვი 3 და ფესვი 3-ია, მათი ნამრავლი ერთმანეთზე მოგვცემდა 3-იანს და გამრავლდებოდა აი აქ რო 3 მინუს ლამდა h და იმაზე, ხო? Და მინუს ნიშნით შევიდოდა ბუნებრივია რატომაც. ესე იგი, საუკუნებრივი განტოლება იქნება აი ასეთი. Natelii akedan du 3 minus lambda შეიძლება gavides pchilebs garet rats pchilebshi darcheba tu ak gadavamravlebt miwiqebt rom ai aseti gamosakhuleba darcheba pchilebshi da tu ak chesakrebs chesabamisat davajgupebt viqebt ai aset gamosakhulebas ese 3 minus lambda gamravlebuli aset kvadratul 3 tsevrze lambda kvadrats minus 8 lambda plus 12 ხო? აი ეს არის ჩვენ საუკუნებრივი განტოლება, რომ ეს გამოსახულება უნდა უდრიდეს 0-ს. ნათელია, რომ ეს გამოსახულება 0-ს უდრის, მაგალითად, მაშინ როცა ლამბდა უდრის 3-ს, არა, მაშინ ეს თანამამრავლი განუდებოდა. მაგრამ გარდა ამისა, ეს გამოსახულება 0-ის ტოლი იქნება იქაც, სადაც აი ამ კვადრატული, ეს კვადრატული 3 წევრი ტოლია 0-ისა. ანუ დანარჩენი ორი საკუთარი მნიშვნელობა რო ვიპოვოთ, ერთი ნაპოვნიკო, ხო, პირდაპირ ხედავთ, რომ ლამბდა უდრის 3-ს წარმოადგენს ერთ-ერთ საკუთარ მნიშვნელობას. დანარჩენი ორი იქნება აი ასეთი კვადრატული განტოლების ფესვები. ლამბდა კვადრატ, კვადრატს მინუს 8 ლამბდა პლუს 12 უდრის 0-ს, ხო? Ну, ეს ძალიან მარტივი კვადრატული განტოლება, აქ ხარ მიწერია, როგორ ამოხსენი, გასაგებია, როგორც უნდა ამოხსნათ კვადრატული განტოლება, მიიღებთ, რომ აი ამ კვადრატული განტოლების, აი ეს უდრის 0-ს, ფესვები იქნება ორი. ცალი ერთი მათგანი იქნება 2-იანი, მეორე იქნება 6-იანი, ხო? ესე იგი რა გამოდის? გამოდის, რომ საუკუნებრივი განტოლება აქვს 3 ფესვი. აი ეს 3 ფესვი, რომელიც ზრდის მიხედვით დავალაგე, ხედავთ? 2, 3, 6. დავარქვიოთ ლამბდა 1, ლამბდა 2, ლამბდა 3. არ არის აუცილებელი, რა თქმა უნდა, ზრდის მიხედვით დაალაგება, როგორც გინათ ისე დაალაგეთ, თქვენებაა ხოლმე, როცა ხსნით. Ну, ეს თავისებური ის არის, რა ქვია. მოხერხებულობისთვის ხშირად ასე აკეთებენ. თუ მივიღებდით, რომ მაგალითად ერთ-ერთი საკუთარი მნიშვნელობა უარყოფითი რიცხვია, დანარჩენები დადებითები, ჯერ უარყოფითს დავწერდით, იმას დავარქმევდით ლამბდა 1-ს და მე. თუმცა შეგიძლიათ თქვენობდეთ, თქვენებაა ეს გემოვნების საკითხი, ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა. არსებითი ის არის, რომ ამ საუკუნეობრივ განტოლებას გააჩნია 3 ფესვი, ანუ ამ ტენზორს უკვე დავადგინეთ, რომ ამ ტენზორის საკუთარი მნიშვნელობებია აი ეს 3 რიცხვი, 2, 3 და 6. ისინი ერთმანეთგან განსხვავდება. ანუ ეს არის შემთხვევა, რომელსაც ჩვენ ვეძახით მთლიანად არა გადაგვარებული შემთხვევა, ხო? ანუ 3 საკუთარი მნიშვნელობაა და არც ერთი მათგანი ერთმანეთის ტოლი არ არის, ხო? როგორ უნდა იპოვოთ ახლა საკუთარი ვექტორები? გვახსოვს, რომ ამის რეცეპტი ასევე ძალიან მარტივია, არა? ჩვენ უნდა ავიღოთ აი ასეთი ესე იგი ტენზორი აი ეს ტენზორი t-ის მინუს ლამბდა დელტა i-k, რომლის დეტერმინანტიც 0-ს გავუტოლეთ, ხო? ჩვენ ახლა უნდა ავდგეთ და ეს ტენზორი ჩავწეროთ ლამბდას ყველა ნაპოვნი მნიშვნელობისთვის, ყველა საკუთარი მნიშვნელობისთვის, აი ამ 3-ისთვის, 2-ისთვის, 3-ისთვის და 6-ისთვის, არა? გავამრავლოთ ეს რაღაცა ვექტორზე და ეს ვექტორი ჩავწერეთ როგორც ასეთი ერთსვეტიანი матриცა, ხო, ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის ვექტორები ჩავწეროთ როგორც ერთსვეტიანი ან ერთსტრიქონიანი матриცები, ხო, ვიცით და აი თუ ასე ჩავწერთ ამ საძიებელ ვექტორს, ეს არის საძიებელი საკუთარი ვექტორი, ხო? აა გვახსოვს რომ საკუთარი ვექტორების ცნება შემოვიდა სწორედ აქედან, რომ ისინი, ასე ვთქვათ, წარმოადგენენ აი ასეთი განტოლების ამონახსნებს, არა? ესე იგი t-ის მინუს ლამბდა დელტა i-k გამრავლებული j-ზე, ტოლი უნდა იყოს 0-ისა. შესაბამისად, ამ ვექტორის მდგენელები მოინახება აი ამ განტოლების ამოხსნით. ხა, აქაც ფივი ალგებრის ცოდნა გვჭირდება, ძალიან მარტივი, არა? ესე იგი თუ ჩვენ გვინდა რა განტოლებებია ეს? ეს არ არის ერთი განტოლება, ხო? სიამდვილეში ეს არის სამი განტოლება, არა? როცა კვადრატული матриცა მრავლდება სვეტ матриცაზე, აი ამ შემთხვევაში პირველი განტოლება იქნება ამისი პირველი სტრიქონი გამრავლებული ამაზე, ხო?
უდრის ნულს, მეორე იქნება მეორე სტრიქონი გამრავლებული ამაზე უდრის ნულს და მესამე იქნება მესამე სტრიქონი გამრავლებული ამაზე უდრის ნულს. Ara. Aha, Mișa, șen meore imit șemohvedi? Dieh computer na gadmovat, da. A, gasele. Kargi. Esegi, am შემთხვევაში ნახეთ ეს სამი განტოლებაა, ხო? ამ სამი განტოლებიდან ყველაზე მარტივი განტოლება იქნება მეორე. Რატო ნახეთ, იმიტომ რომ აქ ნოლები. Აი ნახოთ როგორ იქნება მეორე განტოლება. ნოლი გამრავლებული y1-ის x მდგენელზე პლუს 1 გამრავლებული y-ის y1-ის y მდგენელზე და პლუს 0 გამრავლებული y1-ის z მდგენელზე უდრის ნულს, ხო? Ბუნ პირველი და მესამე შესაძლებელი იქნება ნოლები და დარჩება მხოლოდ აი ეს. Რომ y1-ის y მდგენელი უდრის ნულს. Ანუ ნახეთ, აი ამ სამი განტოლებიდან მეორე მოგცემს რომ ამ საკუთარი ვექტორის y კომპონენტი უნდა იყოს ტოლი 0-ისა. Რაც შეეხება დანარჩენ ორ კომპონენტებს, მათთვის გვექნება ორი განტოლება, მაგრამ მიოლია დანახვა რომ ეს ორი განტოლება რეალურად იქნება ერთი და იგივე განტოლება. Ნახეთ, იმიტომ რომ მაგალითად ერთი განტოლება იქნება ასე, სამი გამრავლებული y1-ის x მდგენელზე პლუს ფესვი 3 გამრავლებული y1-ის z მდგენელზე უდრის ნულს, რომელიც შეგვიძლია გადავიტანოთ წევრების სხვადასხვა მხარეს განტოლების ფესვი 3-ზე შევკვეცოთ და მივიღებთ აი ესეთ თანაფარდობას y1-ის x და z მდგენელებს შორის, რა. იგივეს მოგცემდა მესამე განტოლება, ნახეთ. იქნებოდა ფესვი 3 y1-x-ზე პლუს 1 გამრავლებული y1-z-ზე უდრის ნულს, რაც მოგცემდა ცხადია ამავე განტოლება. ეს შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ გვახსოვს რომ ეს არის წრფივი ერთგვაროვანი ალგებრული განტოლებების სისტემა და ასეთ სისტემას გააჩნია არატრივიალური ამონახსნი იმ შემთხვევაში, როდესაც ამ матриცის დეტერმინანტი ტოლია 0-ისა, ეს შემთხვევაა ზუსტად, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ეს არატრივიალური ამოხსნა არ არის განსაზღვრული ცალსახად, რა. ჩვენ პოულობთ ამ ვექტორის მიმართულებას ზუსტად, მაგრამ ვერ პოულობთ მის სიგრძეს, რა. და ესეც გამოვიდა. ნახეთ, ჩვენ ამივიღეთ, მივიღეთ, რომ ამ ვექტორის y მდგენელი 0-ია და x და z მდგენელები აი ესე არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ამიტომ ჩვენ მთლიანად ეს ვექტორი თუ გამოვიყენებთ IJK ერთეულოვან ვექტორებს შეგვიძლია ჩავწეროთ აი ასე, ნახეთ, რომ y1 როგორც ვექტორი, ტოლი იქნება რაღაცა c, მუდმივი, ნებისმიერ მუდმივი გამრავლებული is minus ფესვი 3 k-ზე, ხო? ეს სტრუქტურა დაჯდა აი ამის გათვალისწინებით, არა? და ის რო j არ შევიდა, j-ის შემცველი შესაძლებელია. ეს აქედან გამომდინარეობს, იმიტომ რომ y-ი გამოგვივიდა 0-ის ტოლი. ესე იგი ჩვენი საკუთარი ვექტორი, პირველი საკუთარი ვექტორი, მიაქციეთ ყურადღება, რომ ეს არის ვექტორი, რომელიც შეესაბამება აი ამ საკუთარ მნიშვნელობას, არა? ეს პირველი საკუთარი ვექტორი არის ასეთი. მის გამოსახულებაში შედის ნებისმიერი მუდმივი c და თუ ჩვენ გვინდა რომ განვიხილოთ ისეთი საკუთარი ვექტორი, რომელიც იქნება ერთეულოვანი, ანუ მისი სიგრძე იქნება 1-ის ტოლი, ჩვენ შეგვიძლია ეს ვექტორი ვანორმიროთ საკუთარ თავზე, არა? როგორ ხდება ეს? ძალიან მარტივად პოულობთ ამ ვექტორის სიგრძეს, ნახეთ. ამ ვექტორის სიგრძე ხო იქნება c გამრავლებული რაზე ფესვი 1 პლუს 3, იმიტომ რომ x მდგენელი ამ ვექტორის არის c, ხოლო z მდგენელი არის ფესვი 3 c-ზე, ამიტომ როდესაც მე ამ ვექტორის სიგრძეს ვიპოვე პითაგორას თეორემით, c გამოვა ფესვის გარეთ და ფესვის ქვეშ დარჩება 1-ის კვადრატს პლუს ფესვის 3-ის კვადრატი, ანუ 1 პლუს 3. Ну, გასაგებია, რომ ეს სიდიდე ტოლია 2-ისა, ესე იგი ამ ვექტორის სიგრძე გამოვიდა 2c, ნახეთ. Და შესაბამისად, თუ მე მინდა, რომ ამ ვექტორის სიგრძე იყოს 1-ის ტოლი, გამოდის, რომ c უნდა იყოს ტოლი 1-2-ისა, ხო? აი ესეთნაირად ხდება ნორმირება. Ანუ, ნახეთ, გამოდის რა, რომ თუ c არის 1-2-ის ტოლი, მაშინ ეს საკუთარი ვექტორი აი ასე გამოიყურება.
და მისი სიგრძე მართლაც ტოლია ერთისა. Ამდენად ჩვენ ვიპოვეთ რა, ჯერჯერობით ვიპოვეთ ერთ-ერთი საკუთარი მნიშვნელობის შესაბამისი საკუთარი ვექტორი, ხო? რომელიც აი მოცემულია ასეთი ერთი სახით. Analogiurat, vipovit danarchenuls, modi eset datrulebit gavarchiot, ro karget gavarkvet, rogor mushaobs, esegi ra ikneba magalitsat rotsa lambda udris 3. Nu davivot isef is tenzori teikas minus lambda delta ik, gaskhoveba ikneba is ro ekhla tavar diagonalze mqop komponentebs gamoakodeba 3-ebi, 5 ro 3 gamoakodeba ak 2 dajdeba, 3 ro 3 gamoakodeba 0, akats 0, kho? Amiton ai დაგვიჯდება ნახეთ აი ასეთი განტოლებები. აი რამდენი ნოლებია ხედავთ აქ. ეს რას ნიშნავს ნახეთ? აი ამან არ უნდა დაგაბნიოთ ხოლმე. ხანდახან ამაზე იბნევა ხოლმე ხალხი, რომ ნახეთ ერთ-ერთ სტრიქონში სულ ნოლებია, ხო? და შესაბამისად გამოდის, რომ მეორე განტოლება არის ტრივიალური, 0 უდრის 0-ს. რას ნიშნავს ეს? მაშინ როცა ნახეთ ესე იგი მესამე განტოლება, აი ეს განტოლება გვეუბნება, რომ აი ეს რო გამრავლდება ამაზე, გამოვა რო x2 გამრავლებული რაღაცაზე უდრის 0-ს, ესე იგი x2 უნდა იყოს ტოლი 0-ისა, ხოლო პირველი განტოლება გვეუბნება რას, რომ 2ჯერ x2 პლუს ფესვის 3ჯერ yz2 უდრის 0-ს, ვინაიდან მესამე განტოლებამ უკვე მოგცა რო x2 ტოლია 0-ისა, გამოდის რომ yz2 ტოლია 0-ის. ესე იგი ეს ორივე 0-ის ტოლია. რაც შეეხება y-ს, y-ი ნებისმიერი დარჩა, იმიტომ რომ მესამე განტოლებამ არ მოგცა მისთვის რაიმე, ასე ვთქვათ, კონკრეტული ამოსახულება. ამიტომ ჩვენ რაკი ეს ვექტორი ნებისმიერია, შეგვიძლია ავიღოთ რაღაცის ტოლი და ამ შემთხვევაში იგი ავიღეთ აი ასეთი ერთეულოვანი კავექტორი მაგალითად, რა. ხო, ესეც აი საინტერესოა ნახეთ, რომ შეიძლება გქონდეს ასეთი სიტუაციები, როდესაც როდესაც ერთ-ერთი საკუთარი ვექტორი აი დარჩება ასეთად და ჩვენ იგი აი ესე ჩავწერეთ, ხო? აქ სხვა შეიძლება შეცდომა მაქვს, მე მგონი, აქ კაკი არა. G უნდა ავიღოთ, G, იმიტომ რომ ნახეთ y x2 და yz2 ორივე ნულებია, ხო და ამის შესაბამისად y y2 არის ნებისმიერი, y-ის შესაბამისი ერთეულოვანი ვექტორი კაკი არ არის, G არის, ხო? ამიტომ აქ გასაგებია G უნდა ეცეროს, აი აქ შეცდომა მაქვს. ესე y2 ტოლია G-ს. G არის ერთეულოვანი ვექტორი, რომელიც მიმართულია y ღერძის გასწვრივ, ხო? კარგი. რაც შეეხება მესამეს, როდესაც ლამდა 3 უდრის 6, ნახეთ აქ რა ხდება. 5 რო 6 გამოაკდება -1-ია, 3 რო 6 გამოაკდება -3, აქაც -3 და ვიღებთ აი ასეთ განტოლებებს, ნახეთ. ამ განტოლებებიდან მეორე განტოლება გვეუბნება ისევ, რომ მესამე საკუთარი ვექტორის y მდგენელი 0-ია, იმიტომ რომ როცა აი ეს ტრიკონი გამრავლდება ამაზე, დაждდება რომ -3-ჯერ y 3y უდრის 0-ს, ესე იგი 3y უდრის 0-ს, ხოლო პირველი და მესამე განტოლება აქ ისევე როგორც პირველ შემთხვევაში იყო, მოგცემს ერთნაირ კავშირს yx და yz შორის. ნახეთ, აი მაგალითად პირველ განტოლებას რო შევხედოთ, იქნება -y3-ის x მდგენელი პლუს ფესვის 3 გამრავლებული y3-ის z მდგენელზე უდრის 0-ს, თუ ამ განტოლებას ამოხსნით, მივიღებთ რომ აი ესეთი კავშირი იქნება მესამე საკუთარი ვექტორის y, x და z მდგენელებს შორის. y მდგენელი 0-ია. შესაბამისად ეს პირობა ნიშნავს იმას, რომ ეს ვექტორი შეიძლება ჩაიწეროს აი ასე, რა. როგორც ხედავთ, ჩანაწერი ისეთია, რომ მართლაც x მდგენელი ამ ვექტორისა ტოლია ფესვის 3-ჯერ z მდგენელის და აქაც რაღაცა c მუდმივი შემოვიდა. აქაც ამ ვექტორის სიგრძეს ვიპოვით, ეს სიგრძე 2c ტოლია, ესე იგი თუ c ტოლია 1/2-ისა, მაშინ ეს იქნება ერთეულოვანი ვექტორი და ეს ერთეულოვანი ვექტორი აი ესე გამოიყურება. ნახეთ.
Ai da, საინტერესოა, მოდი ახლა გადავალოთ თვალი რა მივიღეთ. Ნახეთ, მივიღეთ სამი საკუთარი ვექტორი. Პირველი არის ესა, რომელიც ეკრანიზე ვიწერია, ნახეთ. Იგი მდებარეობს XOZ სიბრტყეში, ხო? Მას Y მდგენელი არ აქვს. მეორე ვექტორი აქ G უნდა ეწეროს. მეორე ვექტორი არის Y ღერძის გასწვრივ, ანუ ცალსახა პერპენდიკულარულია ამ ვექტორისა. Da, mesame vectorii ასევე მდებარეობს XOZ სიბრტყეში. Ესე იგი, ნათელია რომ AES მეორე საკუთარი ვექტორი არის პერპენდიკულარული ამისი და ამისი, ეს ჩანს პირდაპირ და ასევე ძალიან იოლია დანახო იმისი, რომ Y1 და Y3-იც არის ურთიერთ პერპენდიკულარული. Საკმარისია თქვენ Y1 გაამრავლოთ სკალარულად Y3-ზე, რომ დარწმუნდებით, რომ ეს ნამრავლი ნულის ტოლია, ესე იგი, ეს ვექტორები არის ურთიერთ პერპენდიკულარული, ასეც უნდა იყოს, არა? ვინაიდან ეს არის არა გადაგვარებული შემთხვევა, გვაქვს სამი საკუთარი მნიშვნელობა, რომლებიც ერთმანეთისგან განსხვავდებიან, ჩვენ ვიცით, რომ ასე დროს მიიღება სამი საკუთარი ვექტორი, რომლებიც ერთმანეთთან არიან, ერთმანეთის ორთოგონალური არიან. Და ვინაიდან ჩვენ ვანორმირეთ კიდევაც ისინი, ეს სამი ვექტორი ადგენს, როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე, ორთონორმირებულ სამეულს, ორთონორმირებული ვექტორები, ანუ ერთეულოვანი ერთმანეთის პერპენდიკულარული ვექტორები, ხო? კი ბატონო. აქვე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აი სამწუხაროდ არ არის ეს ჭილაშვილში განმარტებული, არადა ძალიან სასარგებლო ცნებაა და უბრალოდ კარგი არ მიცოდეთ ეს დამტკიცების გარეშე, იმიტომ რომ ესეთი საკითხი არის, რომელიც про, вот я всё так вот маглеси алгебрис сакитхс წარმოადგენს, მაგრამ გვჭირდება ხოლმე, როდესაც დიაგონალიზაციას ვაკეთებთ матриცების. ამიტომ მოდი შემოვიყვანოთ ასეთი მნიშვნელოვანი ცნება. ამ матриცას ეძახიან უნიტარულ матриცას, ნახეთ, უნიტარული матриცა. უნიტარული матриცა განიმარტება როგორც матриცა, რომლის სტრიქონები მოდი ასე ვთქვათ, ჯობია, რომლის სვეტები წარმოადგენენ საკუთარი ვექტორების კომპონენტებს. აი ნახეთ, პირველი საკუთარი ვექტორი ხო იყო? 1, 0, მინუს ფესვის 3. ხო? გაყოფილი 2-ზე, ანუ 1 მეორედი 0 მინუს ფესვის 3 2-ზე. აი ეს 3 სიდიდე დაჯდა უნიტარული матриცის პირველ სვეტში. ხედავთ, 1 მეორედი 0 მინუს ფესვის 3 მეორედი, ხო? მეორე საკუთარი ვექტორი იყო რა? G, ანუ 0 1 0. აი დაჯდა ეს სიდიდეები მეორე სვეტში матриცისა. ხოლო მესამე საკუთარი ვექტორი არის აი ეს. მისი კომპონენტებია ფესვის 3 გაყოფილი 2-ზე, 0 1 მეორედი. აი ესენი დაჯდნენ უნიტარული матриცის მესამე სვეტში. ხო? ამ матриცას ბევრი საინტერესო თვისებები აქვს, რომელსაც ძალიან პროდუქტიულად ვიყენებთ ხოლმე სხვადასხვა აპლიკაციებში, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი რატომაც ეს матриცა ჩავწერეთ საერთოდ, მდგომარეობს იმაში, რომ მას გააჩნია ესეთი შესანიშნავი თვისება. თქვენ რო ეს матриცა ჩაწეროთ ცხადი სახით, როგორც ახლა მე გავაკეთე და აიღოთ მისი შებრუნებული матриცა U-1, მაშინ აი ასეთი გარდაქმნით, რომელსაც უნიტარულ გარდაქმნას ეძახიან, ნახეთ, რომელიც წარმოადგენს აი ასეთ ნამრავს U-1 T-ზე და U-ზე. სადაც T არის ეს ჩვენი საწყისი ტენზორი, ხო, აი ეს ტენზორი, რომელიც არ იყო დიაგონალური. აი თქვენ რო ამ ტენზორს ჩაუტაროთ თურმე აი ასეთი უნიტარული გარდაქმნა, არა, ანუ გაამრავლოთ იგი U-1-ზე და U-ზე აი ასეთნაირად, თქვენ მიიღებთ ტენზორს, რომელიც იქნება დიაგონალური და რომლის დიაგონალზე იჯდება ამ ტენზორის საკუთარი მნიშვნელობები λ1, λ2, λ3. ხედავთ, 2, 3, 6. აი ეს არის ასე ვთქვათ ამ матриცის ესეთი საოცარი საინტერესო თვისება, რომ მისი გამოყენებით შეიძლება ტენზორის დიაგონალიზაცია. ანუ ნახეთ, გადავალოთ თვალი რა გავაკეთეთ. ქონდა მეორე რანგის სიმეტრიული ტენზორი, ხო? ჯერ ჩავწერეთ საუკუნეებრივი განტოლება, რომელიც არის კუბური ალგებრული განტოლება. და ამ განტოლებას აქვს 3 ფესვი. ჩვენ იმ თავითვე თავიდანვე ვიცოდით, რომ ეს ფესვები იქნებოდა ნამდვილი რიცხვები, არა, იმიტომ რომ
ტერზორი იყო სიმეტრიული და მისი კომპონენტები იყო თვითონ ნამდვილი რიცხვები. Ჩვენ ვიპოვეთ მოკლედ ეს ლამდა 1, ლამდა 2 და ლამდა 3. Ამის შემდეგ ყოველი საკუთარი მნიშვნელობისთვის გამოვითვალეთ საკუთარი ვექტორები, მივიღეთ ეს 3 საკუთარი ვექტორი y1, y2 და y3, არა? Და ისინი ვანორმირეთ კიდევაც, ანუ მათი, ვთქვათ, ნორმირებული ერთეულოვანი სიგრძის ვექტორები დავწერეთ, არა? Ამის შემდეგ ამ ვექტორებისგან ავაგეთ უნიტარული матриცა. Როგორ ავაგეთ? Უბრალოდ ამ матриცაში სვეტებად ჩავწერეთ ეს 3 ვექტორი, ხო? y1, y2 და y3. Da, ai amis შემდეგ უკვე, როდესაც ამ უნიტარული матриცით აი ესეთი გარდაქმნა ჩაუტარეთ ჩვენს საწყის ტენზორს, მივიღეთ დიაგონალური ტენზორი, სადაც ეს საკუთარი მნიშვნელობები ზიან დიაგონალზე. Ეს სამწუხაროდ ეს უნიტარული გარდაქმნა უნიტარული матриცის ჭელაშვილში არ არის. Ну, არ არის ალბათ გასაგებია რატო, იმიტომ რომ ითვლება რომ მას შემდეგ რაც საკუთარი მნიშვნელობები ნაპოვნია, შეგვიძლია თქვათ იმ თავითვე, რომ აი დიაგონალური სახე ამ ტენზორისა იქნება ასეთი, ხო? Ანუ ეს ფორმატი, ასე ვთქვათ, დიაგონალიზირებული ტენზორისა. წინასწარ ცხადია როგორი იქნება, რა, მაგრამ მე მაინც ძალიან მომწონს ეს რომ ესე იგი აი როგორ როცა გვაქვს, როცა ვიცით, ვთქვათ, საწყისი ტენზორი გვაქვს ნაპოვნი საკუთარი მნიშვნელობები და საკუთარი ვექტორები, ხო, ეს გარდაქმნა, გვაძლევს უშუალოდ იმ ტენზორიდან აი ამ დიაგონალურ ტენზორს, ხო, ერთია რომ მისი კონკრეტული ფორმატის გამოცნობა შეიძლება ყოველთვის, მაგრამ აი თვითონ ეს ოპერაცია, რომელიც ტენზორის დიაგონალიზაციას გვაძლევს, ეს ჩემი აზრით ასევე ყურადღების ღირსია, ხო? კი ბატონო. Მოდი მაშინ ბარემ ასეთი რამე გავაკეთოთ ახლა, რა კი, ესე იგი ეს საკითხი ასე დაწვრილებით გავარჩიეთ. აქვე მე გეტყვით რომ ასეთი სავარჯიშოები მე საკმაოდ დიდი რაოდენობით მაქვს მომზადებული, შემიძლია გაჩვენოთ. აი ხა ახალი ის უნდა გამოჩენილიყო ჩანს? კი, გამოჩნდა. ხო. აი ნახეთ, ესეთ სავარჯიშოებია, ესე გაღებულია სხვადასხვა ტიპის მეორე რანგის ტენზორები, ფაქტორად 3-3-ზე матриცები და ესე იგი იპოვეთ მათი საკუთარი მნიშვნელობები, შესაბამისი საკუთარი ვექტორები, მოახდინეთ ყველა ამ ვექტორის ნორმალიზაცია, გადაგვარებული ვექტორების ჩათვლა. აი გადაგვარებული ვექტორების შემთხვევა ცოტა სპეციფიურია. ამიტომ ეს კარგი იქნება, რომ ერთ-ერთი შემთხვევა, როცა გვაქვს გადაგვარება, გავარჩიოთ ასევე დეტალურად. ამას მე ამ სავარჯიშოებს რაღაცა ფორმით თქვენ გამოგიგზავნით, მოგაწვდით. საკმაოდ ბევრია. ხო. ერთ-ერთი ამად გაიზ გავაკეთეთ ჩვენ, ხო, ახლა ეს 1.31, ხო, ესი სამნიშნელოა, ხო? კი ბატონო. Რა არის გადაგვარებული შემთხვევა, გვახსოვს, ხო? გადაგვარებული შემთხვევა ეს არის შემთხვევა, როდესაც ცოტი ესეც გამოვიყვან ახლა ეკრანზე.
გამოჩნდა ესა? დიახ, გამოჩნდა. ხო, გადაგვარებული შემთხვევა. ხა, თავისთავად წინასწარ გამოცნობა იმისი, რომელი შემთხვევა გადაგვარებული და რომელი არა არ შეიძლება, ბუნებრივია. იმიტომ რომ საჭიროა უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, საუკუნეობრივი განტოლების ამოხსნა. აი მაგალითად ეხა ეს შემთხვევა ნახეთ. დავიწყოთ ეხა და მე შესვენების მე გავარჩიოთ უფრო დეტალურად. უბრალოდ ნახეთ, ესეც საკმარისად მარტივი ტენზორია, როგორც ხედავთ. სულ სამი ისა აქვს, რა ქვია, არანულოვანი კომპონენტის. ეს სამივე კომპონენტი ერთი სტოლია და არის დაალაგებული მეორე დიაგონალზე, როგორც ხედავთ, 1 1 1. დანარჩენი ელემენტები ყველა ნოლებია. მაგრამ თქვენ რო აქ ჩაწეროთ ეხა საუკუნეობრივი განტოლება, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ამ ტენზორს უნდა გამოვაკლოთ ლამბდა გამრავლებული დელტა იკაზე, ანუ დაждდება როგორი ტენზორი, ნახეთ, ასეთივე, ოღონდ აქ იჯდება 0-ის მაგივრად მინუს ლამბდა, აქ იჯდება 1-ის მაგივრად 1-ს მინუს ლამბდა და აქ იჯდება მინუს ლამბდა ასე, ხო? და ესე გაი ასეთი მატრიცის მინუს ლამბდა 0 1 0 1 მინუს ლამბდა 0 და 1 0 მინუს ლამბდა, აი ამ მატრიცის დეტერმინანტი უნდა იყოს ტოლი 0-ისა, ხო? თუ ამ დეტერმინანტს აიღებთ, ბუნებრივია რომ ამ დეტერმინანტში იქნება 2 ელემენტი ისევ, არა, 1 ელემენტი იქნება აი ამათი ნამრავლი ერთმანეთზე. აქ მინუს ლამბდა, აქ 1 მინუს ლამბდა, აქაც მინუს ლამბდა, ანუ ეს მოგვცემს აი ასეთ შესაკრებს, ლამბდა კვადრატი 1 მინუს ლამბდა და ამას გამოაკლდება რა? გამოაკლდება 1 გამრავლებული 1-ზე და 1 მინუს ლამბდაზე, ანუ აი ესეთი შესაკრები, ხო? მოკლედ ეხა თუ ამას ჩვენ ჩავწერთ, ნახეთ როგორი კუბური განტოლება გამოვიდა, განტოლება რომელიც იმ თავითვე ფაქტორიზებულია, ანუ ცალსახად გამოიღო აი ეს თანამომრავლი. რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი საკუთარი მნიშვნელობა არის პლუს 1, როცა ლამბდა უდრის 1-ს ეს უდრის 0-ს და დანარჩენი ორი საკუთარი მნიშვნელობა ამ კვადრატული განტოლების ამონახსნები. ამ კვადრატული განტოლების ამონახსნები არის პლუს 1 და მინუს 1, ხო? ესე იგი რა გამოვიდა? ნახეთ, გამოვიდა, რომ გვაქვს სამი საკუთარი მნიშვნელობა და ეს საკუთარი მნიშვნელობებია მინუს 1, პლუს 1 და პლუს 1. ანუ ქონია ნაწილობრივ გადაგვარებული შემთხვევა. არა, სამი საკუთარი მნიშვნელობა გვაქვს და ამ 3-დან 2 ერთმანეთის ტოლია, ხო? აი ესე. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ჩვენ იგივე პროცედურა უნდა ჩავატაროთ, ოღონდ თავიდანვე უნდა გავიხსენოთ რა, გახსოვთ, რომ როდესაც ჩვენ გვაქვს გადაგვარებული შემთხვევა, ამ შემთხვევაში იმ სიბრტყეში, სადაც გვაქვს ორი ერთნაირი საკუთარი მნიშვნელობის შესაბამისი საკუთარი ვექტორები, იქ გვაქვს თავისუფლება ამ ვექტორების არჩევაში, არა? იმიტომ რომ იმ სიბრტყეში მათი მიმართულებები შეიძლება იყოს ნებისმიერი. მესამე განსხვავებული საკუთარი მნიშვნელობა ცალსახად გვიჯენს გამოყოფილ მართობულ მიმართულებას იმ სიბრტყისთვის, არა? ანუ მესამე საკუთარი ვექტორი ცალსახად იქნება განსაზღვრული, მაგრამ აი იმ სიბრტყეში სწრაფი კომბინაციები სხვადასხვა ვექტორებისა ასევე მოგვცემდა საკუთარ ვექტორებს. აი ნახოთ როგორი მუშავებს ეს ამ კონკრეტულ მაგალითში, ხო? ნუ დავიწყოთ, მოდი აი ამ საკუთარი მნიშვნელობით ლამბდა 1 უდრის მინუს 1. თუ ამას შევიტანთ, აქ გვექნება რა? 0-ს მინუს მინუს 1, ანუ 1. აქ იქნება 1-ს მინუს მინუს 1, ანუ 2. აქ იქნება ისევ 0-ს მინუს მინუს 1, ანუ ლამბდა. ესე იგი, აი ასეთი მატრიცა, გამრავლებული პირველ საკუთარ ვექტორზე უნდა იყოს ტოლი 0-ისა, ხო? აქაც სამი განტოლება, მეორე განტოლება მოგვცემს, რომ y-კი დგენელი ამ პირველი საკუთარი ვექტორისა 0-ია. ესე იგი, ეს ვექტორი არის ლოკალიზებული x oz სიბრტყეში და პირველი და მესამე განტოლებები გვეუბნება, რომ მათი მდგენელები x და z მდგენელები იქნება ერთი სიდიდის, მაგრამ განსხვავებული ნიშნის, ხო? შესაბამისად, პირველი ვექტორის სახე იქნება აი ასეთი, c გამრავლებული i minus k-ზე. ჩვენ შეგვიძლია ამ ვექტორის სიგრძე ვნახოთ. მისი სიგრძე იქნება ტოლი c გამრავლებული p-ზე 1 + 1-დან, ანუ p-ში 2-დან, ხო?
და ეს კი ნიშნავს იმას, რომ თუ c ტოლია ერთი გაყოფილი ფესვი 2-ზე, მაშინ ეს ვექტორი იქნება ერთეულოვანი სიგრძისა. ესე იგი პირველი საკუთარი ვექტორი მოიცემა აი ასეთი გამოსახულებით. ხო? ეს ტოლია ის მინუს k გაყოფილი ფესვი 2-ზე. აი ესეთი გამოსახულება გვექნება. კაი, მოდი ხა პატარა შესვენება გავაკეთოთ მაშინ და 10 წუთის მერე გავაგრძელოთ, ხო? ხო, აი მოდი ხა გავაგრძელოთ, ესე იგი, პირველი საკუთარი ვექტორი ვიპოვეთ. მეორე და მესამე საკუთარი მნიშვნელობები ერთმანეთის ტოლია, არა? და ნახეთ, აი რო ავიღოთ ხა ჩვენ მაგალითად ლამდა 2 უდრის 1-ს, შევიტანოთ საწყის გავითვალისწინოთ საწყისი ტენზორის ფორმა, მაშინ საუკუნებრივი განტოლება იქნება ასეთი, ხო? დაждდება t(x) - λ delta x, ამ შემთხვევაში იქნება -1 0 1 0 0 0, მეორე დიაგონალზე გვექნება მხოლოდ ნულები და მეორე სტრიქონზე გვექნება მხოლოდ ნულები და მესამეზე გვექნება 1 0 -1, ხო? ანუ აი გვექნება აი ასეთი განტოლებები, არა? და ნახეთ, მეორე განტოლება გვეუბნება, რომ y2 ნებისმიერია, არა? ხოლო yx-ი და yz-ი ერთმანეთთან არიან დაკავშირებული აი ასეთი განტოლებებით, ხო? ჩვენ შეგვიძლია შესაბამისად აი ეს განტოლება, ესე იგი y-ი ჩავთვალოთ 0-ის ტოლად, ხოლო აქედან მივიღოთ, რომ ამ ვექტორს უნდა ქონდეს აი ასეთი აგებულება, არა? საიდანაც ბუნებრივია, რომ ამ ვექტორის სიგრძის პოვნა მოგცემს ისევ, რომ c ტოლი არის ერთი გაყოფილი ფესვი 2-ზე, ანუ ნორმირება მოგცემს, რომ მეორე ვექტორი არის აი ასეთი, ხო? ხედავთ, რა საინტერესოა. პირველი გამოვიდა i-k გაყოფილი ფესვი 2-ზე, ხოლო მეორე გამოვიდა i+k გაყოფილი ფესვი 2-ზე, ხო? პირველი და მეორე ვექტორები. რაც შეეხება მესამე ვექტორს, არა? ის ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ უბრალოდ იმ თავითვე, როგორც მართობული პირველი და მეორე ვექტორებისა და ერთეულოვანი ვექტორი. ასეთი ვექტორი იქნება მაგალითად g. არა? g ვექტორი. შესაბამისად, აი ეს სამეული, ნახეთ, საკუთარი ვექტორებისა, აი გამოიყურება ასე. y1, y2, y3. ხო? და შესაბამისად უნიტარული матриცა იქნებოდა აი ასეთი. არა? რატო? იმიტომ რომ პირველ სტრიქონში დაგვიჯდებოდა პირველი ვექტორის, პირველ სვეტში პირველი ვექტორის კომპონენტები, ანუ 1 მეორე დი 0 - 1 გაყოფილი ფესვი 2-ზე, ხო? მეორე სვეტში დაგვიჯდებოდა შესაბამისად აი ასე, 1 ფესვი 2-ზე 0, 1 ფესვი 2-ზე, ხოლო მესამეში გვექნება 0, 1, 0, არა? და თუ აქ იგივეს გავაკეთებდით შემდეგ, ანუ ჩავატარებდით უნიტარულ გარდაქმნას და მივიღებდით ბოლოს, ესე იგი დიაგონალური სახით ამ ტენზორს, ის დიაგონალური სახე იქნებოდა ასეთი, ხო? ესე იგი -1, 1 და 1 იქნებოდა თავარ დიაგონალზე, ყველა დანარჩენი ელემენტი იქნებოდა 0-ის ტოლზე. ამდენად, როგორც ხედავთ, აი ეს შემთხვევა ნაწილობრივ გადაგვარებულია. ნაწილობრივ გადაგვარებული ნიშნავს იმას, რომ ორი საკუთარი მნიშვნელობა იყო ერთმანეთის ტოლზე. რა თქმა უნდა, შეიძლება შეგხვდეს სრულად გადაგვარებული შემთხვევაც. მე მგონი ერთ-ერთი სავარჯიშო ასეთია. არც ამანა რომ შეგაშინოთ, ამ შემთხვევაში სრული თავისუფლება გვაქვს ამ სამი ვექტორის არჩევისა. შეგახსენებთ აქვე, ყოველთვის როცა მუშაობთ საკუთარ ვექტორებთან და საკუთარ მნიშვნელობებთან, სასარგებლოა თავში კონდეთ, გახსოვდეთ გეომეტრიული ინტერპრეტაცია ამ ყველაფერსა, რა. გახსოვთ? როდესაც სამივე საკუთარი მნიშვნელობა განსხვავებულია, ეს შეესაბამება ზედაპირს, რომელიც წარმოადგენს სამღერძა ელიფსოიდს. ანუ ეს არის ელიფსოიდი, რომლის სამივე ნახევარღერძი არის ერთმანეთისგან განსხვავებული სიდიდეები, ხო? როცა სამი საკუთარი მნიშვნელობიდან ორი არის ერთმანეთის ტოლი, ეს არის
ეგრეთ წოდებული ბრუნვის ელიფსოიდი, ელიფსოიდი რომელიც ერთ-ერთ კვეთაში წარმოადგენს წრეწირს, ეს ის კვეთაა რომელშიც სწორედ გვაქვს ესე იგი ერთნაირი საკუთარი მნიშვნელობები, არა აი ამ შემთხვევაში მაგალითად ეს იყო სწორედ XOZ სიბტყვით კვეთა. XOZ სიბტყვით კვეთა გვაძლევდა ერთნაირ საკუთარ მნიშვნელობებს, არა? და როდესაც სამივე საკუთარი მნიშვნელობა ერთმანეთის ტოლია, ეს არის სრულად გადაგვარებული შემთხვევა, შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვაქვს სფერო. და სფეროსთვის ბუნებრივია ტენზორის საკუთარი ღერძები შეიძლება იყოს ნებისმიერად მიმართული, ხო? ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია სფერული ზედაპირისთვის ნებისმიერად მიმართოთ სამი ურთიერთპერპენდიკულარული ღერძი, არა? რომლებიც იწყება ამ სფეროს ცენტრიდან, შემოიყვანოთ ერთეულოვანი ვექტორები ამ სამი ღერძის გასწვრივ G და K, ისინი ყველა შემთხვევაში იქნება ამ ტენზორის საკუთარი ვექტორები. ხო, ეს ყველაზე მარტივი შემთხვევაა, შემთხვევა, რომელიც არ მოითხოვს, არ საჭიროებს რაიმე სპეციალურ გამოკვლევას. კი ბატონო, აი მოდი ახლა ნახოთ ეს ყველაფერი, ანუ ეს ცნებები საკუთარი მნიშვნელობებისა და საკუთარი ვექტორებისა. აქვე გეტყვით, შეიძლება გითხარით კიდევაც ლექციაზე, რომ ხშირად გამოიყენება ეს გერმანული ტერმინი. საკუთარ მნიშვნელობებს ამბობენ eigenvalues. eigenvalues, ხო, eigen ნიშნავს საკუთარი. eigen vectors, ანუ საკუთარი ვექტორები, ხო? ეს ხანდახან შეიძლება ეს ტერმინებიც გამოიყენოთ, ხო? მაგრამ ქართულში მშვენიერი ჩვენი ტერმინები გვაქვს: საკუთარი მნიშვნელობები, საკუთარი ვექტორები, ამიტომ შეგვიძლია არ გამოიყენოთ ეს უცხოური ტერმინები მაშინ, როცა მის საშუალება არის, ხო? კარგი, მოდი ხა წარმოვიდგინოთ, აი განვიხილოთ, მოდი ასეთ სავარჯიშო. გვაქვს მოცემული აი ესეთი კვადრატული ფორმა, ხო, ნახეთ? დაქვი რას ქვია კვადრატული ფორმა, გვახსოვს, ხო? კვადრატული ფორმა ქვია გამოსახულებას, რომელიც წარმოადგენს აი ესეთ პოლინომიალურ გამოსახულებას, რომელშიც შეიძლება შედიოდეს სამი ცვლადის კვადრატები, მაგრამ ამავე დროს შეიძლება შედიოდეს შერეული ნამრავლებიც. აი მაგალითად ახლა აქ ეს სამი ცვლადია x1, x2 და x3 და ამ კვადრატულ ფორმას აქვს სახე 3x1 კვადრატს პლუს 2x2 კვადრატი პლუს x3 კვადრატი პლუს 4x1 გამრავლებული x2-ზე პლუს 4x2 გამრავლებული x3-ზე, ხო? კვადრატული ამ ფორმას რატო ქვია? იმიტომ რომ ყველა შესაკრები წარმოადგენს კვადრატულ სიდიდეს. თუმცა ზოგიერთი მათგანი არის რომელიღაც ცვლადის კვადრატები უბრალოდ და ზოგიერთი შესაკრებები არის ეგრეთ წოდებული შერეული ნამრავლები, ხო? შერეული ნამრავლები რომ არ გქონოდა, მაშინ კვადრატული ფორმა უკვე იქნებოდა კანონიკური სახის მქონე, ხო? კანონიკური ქვია შეგახსენებს სახეს, რომელშიც შედის კვადრატულ ფორმაში მხოლოდ კვადრატები გარკვეული კოეფიციენტებით ამ სამი ცვლადისა. ამდენად ეს კვადრატული ფორმა თუ მას ჩავწერთ ასეთი სახით f უდრის tk გამრავლებული x-ზე და x-ზე, ხო? აჯამული it-ი და k-ი. მაშინ ეს იქნებოდა შემთხვევა, როდესაც აი იმ tk-ს ელემენტები, ну ამ შემთხვევაში 10 არის აღნიშნული, ამან არ დაგაბნიოთ. ესე იგი ამ tk თუ ik ტენზორის ელემენტები აი ამ კვადრატული ფორმიდან გამომდინარე არის ასეთი, ნახეთ? a1 ტოლია 3-ისა, იმიტომ რომ x1 კვადრატს უდრის თანამემრავლი 3 უზის წინ, a2 2 უდრის 2-ს, a3 3 უდრის 1-ს, არა? და რაც შეეხება, ნახეთ, აი ამან არ დაგაბნიოთ ასევე, რატო არის აქ 4-იანი და რატომ იწერია რომ a1 2 უდრის a2 1-ს და უდრის 2-ს? იმიტომ რომ კვადრატული ფორმის აგებულებიდან გამომდინარე, ვინაიდან ჯამში შედის tk xi xk და ვინაიდან tk იმ თავითვე ჩათვლილია რომ არის სიმეტრიული მეორე რანგის ტენზორი, ამიტომ გასაგებია რომ ამ ჯამში შევიდა შესაკრები a1 2 გამრავლებული x1 x2-ზე და ასევე შესაკრები a2 1 გამრავლებული x2 x1-ზე და ვინაიდან a1 2 და a2 1 ერთმანეთის ტოლია, გასაგებია რომ ეს 4-იანი წარმოადგენს ორი ასეთი შესაკრების ჯამს და ესე იგი a1 2 და a2 1 ტოლია 4-ის ნახევრისა, ანუ 2-ისა, ხო?
Analogiurat, ხადია რომ აი აქ ვინაიდან გვაქვს ასეთი შესაძლებლები 4g x2 x3, ეს ნიშნავს იმას, რომ a2 3 და a3 2 ტოლია 2ვე 2-ისა. ესე იგი ჩვენი აი კა მატრიცა ყოფილა ასეთი, ნახეთ. 3 2 0, არა? 2 2 2 და 0 2 1. აი ესეთი აგებულება ქონია მას და რას ნიშნავს, რომ ხა მე მინდა ეს კვადრატული ფორმა დავიყვანო კანონიკურ სახეზე. კანონიკურ სახეზე დაყვანა ნიშნავს, რომ უნდა ჩავწერო ვიპოვო ცხადი სახით, ანუ აქედან გამ ასე ვთქვათ ამოვიღო ამ გამოსახულებიდან აიკ ტენზორის ცხადი სახე, რომელიც უკვე გავაკეთე, ეს არის 320 222 021. და შემდეგ უკვე აი ამ ტენზორისთვის ჩავწერო საუკუნებრივი განტოლება. რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ტენზორის მთავარ დიაგონალზე მყოფ ელემენტებს ყველას უნდა გამოვაკლო გამა, ხო? ანუ აი ამიტომ დაგვიჯდა ნახეთ ასეთი საუკუნებრივი განტოლება, რომ აი ასეთი მატრიცის დეტერმინანტი უდრის ნულს. 3 მინუს გამა 2 0, 2 2 მინუს გამა 2, 0 2 1 მინუს გამა, ხო? შესაბამისად მე აი ამ დეტერმინანტის ნულთან განტოლება მჭირდება. ეს დეტერმინანტი არ არის რთული ასაღები, ასევე, იმიტომ რომ აქ ნულოვანი ელემენტებიც გვაქვს. გვექნება ერთი ასეთი შესაძლებელი, მთავარი დიაგონალის ელემენტების ნამრავლი, ნახეთ, 3 მინუს გამა 2 მინუს გამაზე და 1 მინუს გამაზე, ხო? და გვექნება კიდევ ორი შესაძლებელი, ნახეთ, გვექნება აი ეს შესაძლებელი, ეს გამრავლებული ამაზე და ამაზე, მინუს ნიშნით, ეს არის მინუს 4 ჯერ 3 მინუს გამა. და კიდევ ერთი ასეთი, ეს გამრავლებული ამაზე და ამაზე, ესეც მინუს ნიშნით, ანუ მინუს 4 ჯერ 1 მინუს გამა, არა? ხო. შესაბამისად, ახლა თუ აქ წევრებს გადავაჯგუფებ, აქ ცოტა ხანდახან ხშირად სტუდენტებს მოძიტხოვნი შეცდომა, ხედავენ ასეთ განტოლებას, ისე ბრმად პირდაპირ ხსნიან ჭხილებს, ამრავლებენ ყველაფერს ერთმანეთზე, ბოლოს იღებენ რაღაცა კუბურ განტოლებას. რომის ამოხსნა ბუნებრივია იორი იოლი არ არის, ხო? კუბური განტოლების ამოხსნის ალგორითმი არსებობს, მაგრამ საკმაოდ ისეთი არ აქვს, საკმაოდ შრომატევადია მისი გამოყენება. ბევრად უფრო იოლია, ბევრად უფრო იოლია ეცადოთ გამოიცნოთ ფაქტორიზაცია, ანუ გამოიცნოთ, ნახოთ ხომ არ არის ხომ არ არის შესაძლებელი ამ საუკუნებრივი განტოლების დაყვანა განტოლებაზე, რომელიც შეიცავს ასეთ თანამამრავ, თქვა რაღაცა 100 მინუს ლამბდა გამრავლებული კვადრატულ სამწერზე. როგორც წესი ეს ხერხდება ხოლმე ასეთ მარტივ სავარჯიშოებში, აი აქაც ასეა, ნახეთ. იმის მაგივრად, რომ ეს სამივე გამემრავლები ერთმანეთზე, ეს დავტოვე ასეთი სახით, 2 მინუს ლამბდა დავტოვე როგორც თანამამრავლი, ესენი გამამრავლე ერთმანეთზე. რატომ გავაკეთე ასე? იმიტომ რომ აი ეს წევრები ხო ძალიან იოლია, მათი დათვლა რა სიძლევა, ნახეთ, აქ არის მინუს 12, აქ არის მინუს 4, ანუ მინუს 16, და აქ არის 4 ლამბდა პლუს ნიშნით და აქაც 4 ლამბდა პლუს ნიშნით, ანუ გვაქვს მინუს 16 პლუს 8 ლამბდა. ესე იგი აქ თუ ჩვენ 8-ს გავიტანთ ჩხილებს გარეთ, უფრო სწორედ მინუს 8 რო გავიტანოთ ჩხილებს გარეთ ამ ორ შესაკრებში, ხო? შეიძლება ეს დაიწეროს როგორც მინუს 8 ჯერ 2-ს მინუს ლამბდა. ხედავთ, ესე იგი აი ეს ორი შესაკრები შეიცავს უკვე თანამამრავს 2 მინუს ლამბდა. ამიტომ ვინაიდან 2 მინუს ლამბდა შედის აქაც, უკვე ნათელია რომ ლამბდა უდრის 2-ს არის ერთ-ერთი საკუთარი მნიშვნელობა. ამიტომ ჯობია 2 მინუს ლამბდაზე აქ არ გავამრავლოთ, არამედ გავამრავლოთ აი ეს ორი თანამამრავლი ერთმანეთზე და ეს დავტოვოთ, აი როგორც აქ არის გაკეთებული. რატომ? იმიტომ რომ ვინაიდან აი ეს სიდიდე თვითონ ტოლია მინუს 8 ჯერ 2 მინუს ლამბდასი, 2 მინუს ლამბდა გავავ ჩხილებს გარეთ, ნახეთ, და ჩხილებში დარჩება 3 მინუს 4 ლამბდა პლუს ლამბდა კვადრატი და მინუს აი ეს 8 ლამბდა. და შესაბამისად, ნახეთ, საუკუნებრივი განტოლება მიიღებს აი ასეთ მოხერხებულ სახეს, იმიტომ რომ იგი დაიშალა როგორც აი ესეთი წრფივი წევრის ნამრავლი კვადრატულ სამწერზე, რომელიც არის რეალურად კვადრატული, რომელიც დავა კვადრატულ განტოლებაზე. ანუ უკვე ჩანს, რომ ერთ-ერთი ფესვი არის ლამბდა უდრის 2-ს, ხოლო დანარჩენი ორი ფესვი იქნება აი ესეთი კვადრატული განტოლების,
lambda quadrat minus 4 lambda minus 5 udris nulls, ai ესეთი განტოლების ფესვები. Ასეთი განტოლების ფესვები იოლი საპოვნია, ისინი ტოლია minus 1 და 5-ის. Ანუ ნახეთ რა გამოვიდა, გამოვიდა რომ ამ შემთხვევაში საკუთარი მნიშვნელობები ყოფილა minus 1, 2 და 5. Ара, ისინიც დავალაგეთ დადობით და შეგვიძლია ამის შემდეგ უკვე ვიცით რა სამივე საკუთარი მნიშვნელობა შეგვიძლია ისე როგორც ეს წინა სავარჯიშოებში გავაკეთეთ ყოველი საკუთარი მნიშვნელობისთვის ვიპოვოთ საკუთარი ვექტორი. Მოდი ეს პროცედურა ერთხელ კიდე გავიაროთ, ნუ დავიზარებთ, იმიტომ რომ გამეორება კარგია, უფრო კარგად გავერკვეთ რა ხდება. აი მაგალითად როცა lambda udris minus 1, ამ შემთხვევაში აქ რა გვექნება ნახეთ, 4-იანი, 3-იანი და 2-იანი თავარ დიაგონალზე, აი 4, 3, 2. ეს ელემენტები ბუნებრივია დარჩა, როგორც იყო. ეს მრავლდება ამ ვექტორზე, ეს უნდა იყოს ტოლი 0-ისა. როგორც ხედავთ, განსხვავებით წინა შემთხვევებისგან, აქ საკმაოდ ისეთ შედარებით ბევრ კომპონენტიანი განტოლებები გამოვა, თუმცა არსებითად ისინი რთული არ არის. ნახეთ. იმიტომ რომ მაგალითად აი ეს განტოლება, პირველი განტოლება იძლევა, რომ ორჯერ yx1 ტოლი უნდა იყოს მინუს y1 y-ისა, არა? ხოლო ბოლო განტოლება, ეს განტოლება იძლევა, რომ yy1 ტოლი უნდა იყოს მინუს yz1-ისა, არა? რაც ცხადია გვაძლევს კავშირს yx და yz შორისაც, არა? იმიტომ რომ თუ ორჯერ yx უდრის minus yx და ამავე დროს ვიცით რომ yy ტოლია minus yz-ის, ეს ნიშნავს რომ ორჯერ yx უდრის yz-ს, ხო? მაგრამ აქედან ნახეთ აქედან ჩვენ შეგვიძლია მოიქცეთ ასეთნაირად, რომ აი ეს y1 y დავწეროთ როგორც რაღაცა სიდიდე, ალფათი აღნიშნოთ დროებით. მაშინ ჩვენ საკუთარ ვექტორს ეკნება აი ასეთი აგებულება, ნახეთ, c-ჯერ მინუს ალფა ნახევარი, ალფა და მინუს ალფა, ხო? და ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია უკვე ნახეთ, გამოვიყენოთ მეორე განტოლება, რომელიც ჯერ არ გამოვიყენებია. ხო? და მეორე განტოლება პირდაპირ გვეტყვის, რომ იგი ავტომატურად სრულდება, იმიტომ რომ ნახეთ, დაჟდა მინუს ალფა პლუს 3 ალფა მინუს 2 ალფა, როგორიც არ უნდა იყოს ალფა, ხო? ეს ყოველთვის იქნება 0-ის ტოლისა. ანუ მეორე განტოლება რაიმე დამატებით ინფორმაციას არ იძლევა, ასე ვთქვათ, ამ ვექტორის შესახებ. ანუ ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად მაშინ yes ye ასეთი სახით ჩავწეროთ, წარმოვიდგინოთ, ესე იგი მას მივცეთ აი ესეთი აგებულება, ესე იგი აქ ფაქტიურად minus 1 მეორედი, მოდი ჩავთვალოთ, რომ წინ გამოვიტანეთ, რაღაც ახალი c-შტრიხი შემოვიყვანეთ, რომელიც ნუ აქ ისე c-თი აღნიშნული, მაგრამ ეს ვექტორი იქნება c-ჯერ is minus 2g და plus 2k, ხო? და აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია ამ ვექტორის ნორმირება, მისი სიგრძის პოვნა. მისი სიგრძე იქნება c-ჯერ 1 plus 4 და plus 4, ანუ აქ დაждდება აქედან ფესვი 3c, ესე იგი c შეიძლება ჩაიწეროს როგორც 1/3. ანუ საბოლოო ჯამში ერთელოვანი სიგრძის მქონე საკუთარი ვექტორი შეიძლება დაიწეროს აი ასეთნაირად. აქ ფესვი არ არის, ხო? აქ უბრალოდ 3-ზე გაყოფა, იმიტომ რომ c ტოლია არა 1 გაყოფილი ფესვი 3-დან, არამედ 1/3-ისა. ხო? ესე იგი ასეთი საკუთარი ვექტორი გვექნება. რა შეიძლება დანარჩენ ორ საკუთარ ნიშნულობას ანალოგიურად აქ ნახეთ, როცა lambda 2 უდრის 2-ს, აი ასეთი განტოლებები მიიღება, ნახეთ. პირველი და მეორე განტოლება იძლევა ასეთ კავშირებს აქ yx და y-ში ორის და აქ კი
e Y-ს და E-ზ-ს შორის, არა? შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ეს ვექტორი აი ასეთი სახით მეძებოთ. Ara. Da, akats tu gavaketebt normirebas, anu ipovit am vektoris sigzes da shemdeg vektors gavqobt tavis sigzeze miwiqebt ai aset meore saputar vektors. Da chvero aiqot ekha es ori vektori, E1 da E2. Iulat sheileba shemotsneba ro iseni ari ukte perpendikularuli analogiurat, suliat analogiurat. Ჩვენ შეგვიძლია ლამდა 3-ისთვის იგივე გავაკეთოთ, აღარ გავიმეორებ უკვე ეს ბევრჯერ გავაკეთეთ. აქაც პირველი განტოლება გვაძლევს, რომ EX-ი უდრის Y-ს, არა? ხოლო მესამე გვეუბნება, რომ გვაქვს აი ასეთი კავშირი ამ სიდიდეებს შორის. აქაც მესამე განტოლება ახალ ინფორმაციას არ იძლევა, არა? მანდენად აი ასეთი სახე იქნება ამ ვექტორს, აქაც მისი ნორმირება მოხდება და მივიღებ საბოლოო ჯამში. ნახეთ რა საინტერესოა, ესე იგი როგორი ვექტორებია. პირველი i-2j+2k3-ზე, აგო 2is-j-2k3-ზე და მესამე ვექტორი აი ასეთია. ეს სამივე ვექტორი არის ერთლოვანი სიგრძისა და არის ურთიერთ პერპენდიკულარული. ან საინტერესო შემთხვევა. აი ეს ვექტორები ნახეთ, აქ ამოწერილია ერთად, რომ კარგად შევადაროთ ისინი ერთმანეთს. გარდაქმნის матриცა, იგივე უნიტარული матриცა ამ შემთხვევაში. შეიძლება დაიწეროს აი ასე, 1-3-ი, ვინაიდან საერთო თანამომრავლია, იგი матриცის გარეთ დაიწერა, როგორც სკალარი თანამომრავლი და სვეტებში დაждდა 1 minus 2, 2, ა პირველი ვექტორის კომპონენტები 1-3 უკვე დატანილია, ხო? მეორე სვეტში დაждდა 2-1, 2. აქ 2-1 -2 უნდა იყოს, აი შეცდომა მაქვს, რეაქცია გულოდება ამას, იმიტომ რომ აქ არის 2-1, -2, ხო? კი ბატონო. ესე იგი აქაც -2 უნდა და მესამე აქაც -2 უნდა და მესამე სვეტში გვაქვს ამის კომპონენტები, ანუ 2-2-1. ხო? რატომ არის ეს გარდაქმნის матриცა? კარგი, იმიტომ რომ ნახეთ, საკმარისია ჩვენ გადავიდეთ კოორდინატა ახალ სისტემაში, რომლის შესაბამისით პირი ორთოგონალური გარდაქმნა იქნება ასეთი, A ეს გარდაქმნის матриცა, B გამრავლებული რაღაც x^x^x^z-ზე, არა? ანუ A ასეთი. ნახეთ? ასეთი აგებულება ექნება x-ების და x-ების კავშირს. საკმარისია ახლა s-ი შევიტანოთ საწყის კვადრატულ სამწერში, რომ მივიღოთ საძიებელი კვადრატული ფორმა კანონიკური სახით. ნახეთ, როგორი კანონიკური სახე დაჯდა -x^2+2x^2+5^x^3^2, ანუ დაჯდა კანონიკური ფორმა, სადაც კოეფიციენტები კვადრატული წევრებისა არის სხვა არაფერი თუ არა ჩვენს მიერ ნაპოვნი საკუთარი მნიშვნელობები -1, 2 და 5. ასეც უნდა ყოფილიყო, როგორც ხედავთ, აი ეს სამეული, რომელიც აი ქონდა ნაპოვნი -1, 2 და 5, აი ზუსტად ისინი ზის აქ x^1-ის, x^2-ის და x^3-ის შესაბამის კოეფიციენტებად ამ კანონიკურ კვადრატულ ფორმაში. აი ესეთი საინტერესო რამ არის ეს. ხო, მოდი ახლა ჩვენ ნახოთ კიდევ ერთი მაგალითი დიაგონალიზაციის, რომელიც მომზადებული მაქვს თქვენთვის. აი აქ გამოჩნდა ეს ახალი ფაილი. ხო. აი ასეთი სავარჯიშო, ესეც მსგავსია, ესე მოიცავს თავის თავში იმას, რაც აქამდე გავაკეთეთ და ფაქტიურად იგივეა, ოღონდ აქცენტი არის დიაგონალურ სახეზე დაყვანაზე. ნახეთ, აი როგორი
tenzoria, საინტერესო ტენზორია ძალიან მარტივი, სულ სამი ელემენტია მასში. Როგორც ხედავთ, დიაგონალზე ზის 0 0 2. Ара და გვაქვს 2 2 არადიაგონალური ელემენტი. ერთიანი პირველ სტრიქონში, ეს არის ელემენტი T 1 2 და ერთიანი ასევე მეორე სტრიქონში, ეს არის ელემენტი T 2 1. T 1 2 უდრის T 2 1 და უდრის 1. Და გვაქვს T 3 3, რომელიც უდრის 2. Ай, гвинда давиყვანო, თურმე ასეთი ტენზორი დაიყვანება, ისევე როგორც ნებისმიერი მეორე რანგის სიმეტრიული ტენზორი დაიყვანება იგი დიაგონალურ სახეზე. დავიყვანოთ დიაგონალურ სახეზე, უნდა რა გავაკეთოთ? უნდა საუკუნებრივი განტოლება ამოხსნათ, ანუ თავარ დიაგონალზე მყოფ ელემენტებს ყველას გამოვაკლოთ ლამბდა. შესაბამისად, ნახეთ, აი დაგვიჯდება ასეთი матриცა მინუს ლამბდა 1 0 1 minus lambda 0 0 0 2 minus lambda ho amis determinanti unda ikhos 0 0 sa agvekneba aseti shesakrebi nakhet lambda kvadrati a es tavari diagonalis elementebis namravlebi lambda kvadrati gamravlebuli 2 minus lambda ze ho da amas gamoaqodeba ertad-erti shesakrebi ikneba nakhet ეს ელემენტი გამრავლებული ამაზე და ამაზე მინუს ნიშნით, ანუ მინუს 1-ის კვადრატი გამრავლებული 2 მინუს ლამბდაზე, აი. და როგორც ხედავთ, აქ დაჯდა ასეთი რამე, რომ ესე იგი გავაკ ჩხილებს გარეთ 2 მინუს ლამბდა, ჩხილებში დარჩება ლამბდა კვადრატს მინუს 1. ანუ როგორც საინტერესო შემთხვევა, ნახეთ, გვაქვს სამი საკუთარი მნიშვნელობა, რომლებიც ტოლია მინუს 1-ის, 1-ის და 2-ის. არა, ესე იგი ისინი განსხვავდება ერთმანეთისგან სამივე. და აქაც რა, უნდა სტანდარტულად მიუდგეთ, როგორც აქამდე ვაკეთებდით, ყოველი საკუთარი მნიშვნელობისთვის მოვძებნოთ შესაბამისი საკუთარი ვექტორი. მოდი კიდე ერთხელ გადავავლოთ ამას თვალი, როგორ კეთდება, ესე იგი, როდესაც ლამბდა 1 - 1-ის ტოლია, ჩვენ გვექნება აი ასეთი матриცა, ეს матриცა ფაქტიურად შემთხვევისთვის როცა ლამბდა უდრის მინუს 1, ანუ დაждდება 1 1 0 1 1 0 ისევ 0 0 2 - - 1, ანუ 3. აი ეს გამრავლებული ამ ვექტორზე უდრის 0-ს. ნახეთ, პირველი ორი განტოლება ცხადია უკვე რომ ერთნაირია, ხო? და ისინი უბრალოდ მოგცემს რომ x და y მდგენელების ჯამი ამ ვექტორისა უნდა იყოს ტოლი 0-ისა. ხო? რაც ნიშნავს იმას, რომ x და y მდგენელები ამ ვექტორების არის ერთმანეთის შებრუნებული სიდიდის მქონე, არა? მესამე განტოლება უბრალოდ გვაძლევს, რომ z მდგენელი ამ ვექტორისა ტოლია 0-ის, არა? შესაბამისად, ეს ვექტორი დევს, დებარეობს x-ო y-ის სიბრტყეში, გახსოვთ, მქონდა ერთი სავარჯიშო, სადაც საკუთარი ვექტორები, ორი საკუთარი ვექტორი იყო x, o, z სიბრტყეში. აქ გვექნება სიტუაცია, როცა გვაქვს ვექტორები x, o, y სიბრტყეში და მათი კომპონენტები ერთმანეთის შებრუნებული ნიშნის არის, ესე იგი, y ერთს აქვს აი ასეთი აგებულება. არა, ასეთი აგებულება აქვს y ერთს. ამდენად მე შემიძლია y ვექტორის სიგრძე ვიპოვო, მისი სიგრძე აქ არასწორად წერია, აქ უნდა ეწეროს, რომ ამ ვექტორის სიგრძის კვადრატი, აი კვადრატი აკლია, ტოლი იქნება 2c კვადრატისა, საიდანაც c ტოლი იქნება 1 გაყოფილი ფესვი 2-ზე, ხო? შესაბამისად, ნორმირებული საკუთარი ვექტორი აი გამოიყურება ასე, 1 გაყოფილი ფესვი 2-ზე, ის მინუს g. როგორც ხედავთ, ეს ვექტორი არის ერთეულოვანი სიგრძის მართლაც და ის შეესაბამება აი ამ საკუთარ მნიშვნელობას, ამ საკუთარ მნიშვნელობის შესაბამისი საკუთარი ვექტორია. ანალოგიურად, ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ დანარჩენი ორისთვის, ანუ ლამბდა ორისთვის და ლამბდა სამისთვის. ლამბდა ორისთვის გვექნება ასეთი განტოლებები, რომელიც აი აქ წერია, ნახეთ. ამ განტოლებებიდან უკვე რაღაცები ზეპირად შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? იმდენად შევიძინეთ გამოცდილება. მესამე განტოლება გვეუბნება, რომ იეზეტი იეზეთ კომპონენტი მეორე ვექტორისა 0-ია, ხოლო პირველი ორი განტოლება გვეუბნება, რომ x და y მდგენელები ამ ვექტორების ერთმანეთის ტოლია და ორივე შეგვიძლია c-ტოლი აღიქვათ. შესაბამისად, y2 არის
ესეთი ვექტორი, ხო? ცხადია რომ თუ ანორმირებთ c ტოლი იქნება 1 გაყოფილი ფ 2-ზე, ესე იგი ნახეთ e2, ანუ ამ საკუთარი მნიშვნელობის შესაბამისი საკუთარი ვექტორი იქნება ტოლი ასეთი ვექტორისა 1 ფ 2-ზე is + g. პირველი ნახეთ იყო მსგავსი, ოღონ მინუს ნიშანი იყო, არა? 1 ფ 2-ზე i - g. ძალიან იოლია დანახვა, რომ ეს ვექტორები ურთიერთ პერპენდიკულარულია. ამათ სკალარული ნამრავლი მოგცემთ ნულს, იმიტომ რომ დაждდება ერთი მეორედი 1 - 1, რაც იქნება ტოლი 0-ისა. ესე იგი ეს ვექტორიც ერთეულოვანია და ამავე დროს არის პერპენდიკულარული, როგორც უნდა იყოს პირველი საკუთარი ვექტორისა. ანალოგიურად მესამე საკუთარი მნიშვნელობისთვის ლამდა 3 უდრის 2-ს, ხო? ჩვენ ჩავწერთ ამ განტოლებებს, ნახეთ. აქ საინტერესო სიტუაციაა, ნახეთ, აი აქ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ვეძებთ საკუთარ ვექტორებს, შეიძლება შევეჯახოთ საკმაოდ ისეთ ორიგინალურ სიტუაციას. აი ნახეთ, აქ რა ხდება. აქ მესამე განტოლება ამოვარდა, იმიტომ რომ სულ ნოლებია მესამე სტრიქონში, ხოლო პირველი ორი განტოლება აი ესეთ სისტემას ადგენს. ეხა ეს არის რა? წფივ ერთგვაროვან ალგებრულ განტოლებათა სისტემა, რომელშიც გვაქვს ორი განტოლება და ორი უცნობი. და რა არის საინტერესო, რომ ამ სისტემის დეტერმინანტი, რომელიც არის კოეფიციენტებისგან აგებული -1, 1, -2. ეს დეტერმინანტი რომ გამოითვალოთ, იგი 0-ისგან განსხვავებულია. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ განტოლებათა სისტემას ექნება მხოლოდ ტრივიალური ამონახსნი. ანუ პირველი ორი განტოლება გვაძლევს ასეთ შედეგს, რომ e(x)-ი და e(y) მდგენელები მესამე საკუთარი ვექტორისა ორივე ტოლია 0-ის. ესე იგი რა გამოვიდა? გამოვიდა, რომ მე ვიცი იმ თავითვე, რომ მესამე საკუთარი ვექტორი უნდა იყოს პარალელური ან ანტიპარალელური z ღერძისა, ხო? იმიტომ რომ მესამე განტოლება დამატებით ინფორმაციას არ იძლევა, მაგრამ ვინაიდან პირველმა ორმა განტოლებამ მომცა, რომ ამ ვექტორის x და y მდგენელები 0-ია, მე შემიძლია ვინაიდან სიდიდე ამ ვექტორისა ყველა შემთხვევაში ნებისმიერია, მე შემიძლია ავდგე და უბრალოდ e3 ავიღო ტოლი კასი. არა? იმიტომ რომ k არის ვექტორი, რომელიც არის მიმართული z ღერძის გასწვრივ. შემეძლო, თქო უნდა -k ამეღო. ჩემზე იყო დამოკიდებული -k შენერად გამოდგებოდა, იმიტომ რომ ესეც ერთეულოვანი ვექტორი. ნუ ჩვენ ავიღეთ +k. ესე იგი რა გამოვიდა, ნახეთ? გამოვიდა, რომ ამ სამი საკუთარი მნიშვნელობისთვის -1, 1, 2 მივიღეთ სამი საკუთარი ვექტორი e1 აი ასეთი, e2 აი ასეთი და e3 ასეთი. აი ეს ვექტორები ნახეთ, სპეციალურად ჩავწერე აქ სვეტების სახით, ნახეთ. პირველი ვექტორი როგორია? 1 ფ 2-ზე -1 ფ 2-ზე 0, მეორე 1 ფ 2-ზე 1 ფ 2-ზე 0 და მესამე 0 0 1. რატო ჩავწერე ასე? იმიტომ რომ აი პირდაპირ ასე შევა ისინი პირველ, მეორე და მესამე სვეტებად u და u - 1 მატრიცებში, ნახეთ. U მატრიცა არის აი ასეთი. ნახეთ, აქ პირველ სვეტში ჩაჯდა პირდაპირ აი ეს e1 ვექტორი. ხო? უბრალოდ აქ არეულია, მე მგონი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ნახეთ, შებრუნებულისთვის ეს ვექტორები ჩაჯდებოდა სვეტებში და პირდაპირისთვის ტრიკონებში. ეს არის განსხვავება, როგორც ხედავთ, უსთვის და -1-ისთვის. მაგრამ აქ არეულია, რეალურად u არის s და -1 s. ნუ ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ნახეთ, რა არის საინტერესო, რომ საერთ უნიტარულ მატრიცას ეს თვისება გააჩნია, რომ მისი შებრუნებული მატრიცა ტოლია მისი ტრანსპონირებულისა ამავე დროს. ანუ ტრანსპონირებული გვახსოვს, ხო, რა არის? ტრანსპონირებული მატრიცა მიიღება, როცა სვეტების ადგილზე ჯდება სტრიქონები ან პირიქით, ხო? ესე იგი, ეს მატრიცა საინტერესო იმითია, რომ
U-minus 1 გამრავლებული U-ზე ხო ერთი სტოლი უნდა იყოს ეს შებრუნებული მატრიციის განმარტება. Unitarul matricași turme, unitarul matricași șebrune lui, tolia misi transponire lui. O am avea drus. Și să vă misa ta este matrice B asetia. Da? Da, matrica sa acces și să nici n-am tu se barom. Tu ai aset unitarul garda când ești ceva tare, te tenzorze, mi-mi vireb am tenzorz diagonalului sahit. Sahit, romulșiți, masek nebam holo diagonalul elemente, vede, se elemente bișdebam tavar diagonalze. Ho? Zogadat ki, ruca zogadat ket teba, iro gurc hedat, ake ha es teoriul, es tuga game ore bistu iz dami ceria, es ogurc hutebi, u matrica se aks ai aseti agebule. Ho, es egi uși, svetebat, kvizis, samive, sakutari vektoris, komponente bi. Da? Unitarul gardakna, kvadzlevs, aia seti sahit, chvens, tenzors. Ai mokit aseti sa intereso sa vardi shoebia, rogoc hedat. Akeha es ukve es arekheba, mam chven lekciis temas, tumsa es sa intereso mudmivia, romelic. Rato davtsari ak martali gitkhat ar makhsos. Vorbeam studente, m-am kit hesreat, am mudmivit în dacă și revite, sunt informații, am condom, am zadebuli. Esari sa ierterti, eileris mrava la amocena tagani, ierterti, codaze, ce s-a nici n-avi roman, acuena rom, hayaseti, usastrul lui Jami ruavi rot, nahet, usastrul lui Jami, ca aici suleba ierti de usastrul lui, am de ierti la copilii caze, minus logaritmic, a plus ierti caze, ești Jami turume, are echivalentul aseti integralisa, este Euler Madame Kitsa, integralis nu-l dăm ertam de dx rt plus x minus dx logaritm x. Da, rugăm o vitualot, e schoba, inda integralul, inda jamis twist, rugăm să Euler Madame Kaketa, navacnairat, analizurat, da, ce naro e jami, e scrivi, modi aset cu atus, asulom scrivi, aho, crebadia, da, iditolia ai aseti ricuisa. Rumusa ce zahian e leris mudumivas. Rogurt hedot, iraționaluri ricuia. Nu le teli, huta sa muza ce ne tia seșe. A, profesorat, ai sari sa intereso, ho. Ai, handahan, ce ne se gomieru, matematica și pe la perie, e tel de sa muda mutari, ca sa zorul. Ho, ai turme, ești ce ne tusi, ho, zalen mulut ne liruța. E leris mudumivas, e kit hulob de rom, ar arit drem de turme snobili, Euleris mudmiva raționaluri atuara. Țarmoidginet. Coaxos, ho, raționalul sueza hitrițhuev, romlebic, țarmoidgineba, rogurț, orim, telirițhuis, șepar deba. Ara? E magalita drițhui pi, ar arit raționaluri, damtkicebuli, sucue, ise rogurț neperis rițhui, ar arit raționaluri, eses damtkicebuli, promitiți pi aris, egreți o de buli. Transcendentul ricuri, anu ricuri romelic arț raționaluri arari, da arț quadratului gantolebis amunax arț armoadnias. Magram ai rachie heba Euleris mudmiva, se Euleris mudmiva, ho didihania cnobilia, rari, ho, risitolia, cerchide vatașuida sormuț cels ciauțeria, turme daudgenia es Euleris. Magram, dremde, ai titkmis sami sau conegavida, da matematicosem ma vershezles dadgena imisi Euleris mudmiva raționaluri ricuia tu ara. Rats nishnavs imas ro ar ari gamoricxuli ro raționaluria da rasaotsreba ikneba tsarmedgenet erchvenia dges vigatsam ro monaxos is ori mteli ricxui romelta shepardeba izleva Euleris mudmivas albat es zalyan didi aghmochena ikneba matematikashi imetoro tu ver kherxdeba ჩვენება ცალსახად იმისა, რომ ეს რიცხვი რაციონალური არ არის, ეს ალბათ მიანიშნებს იმაზე, რომ ეს რიცხვი არის რაციონალური და ესე იგი არსებობს რაღაცა ორი მთელი რიცხვი, რომელთა შეფარდება იძლევა ელერის მუდმივას და ეს ალბათ ძალიან საინტერესო იქნება ერთჩვენიერ დღეს ინახოს რა არის ეს ორი მთელი რიცხვი, ხო? ძალიან საინტერესო საკითხია ეს რიცხვთა თეორიის, ოღონდ რატომ მიწერია ეს აქ ამ ნაწილში ჩემი ხელნაწერის კონსპექტის არ ვიცი. Აქვე დამიწერია, რომ თურმე
ელერის მუდმივა, ასე უკავშირდება კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ფუნქციას. იქიდან რა ქვია ის თეორიიდან, რომელსაც ქვია რიმანის ზეტა ფუნქცია და რომელიც აი ასე განიმარტება. ხო, საერთოდ რიცხვთა თეორია არის ალბათ, რა ვიცი, აი მიუხედავად იმისა, რომ მათემატიკის უძველესი დარგია, ხო? მაინც ალბათ არის ყველაზე ესეთი აი ასე ჯადოსნური დარგი მათემატიკის, იმიტომ რომ რიცხვთა თეორიაში საქმე გვაქვს უბრალოდ რიცხვებთან, არა? ესე იგი, ტენზორულ აღრიცხვაში წარმოვიდგინეთ, ჩვენ შემოვიყვანეთ სხვადასხვა რანგის ტენზორები, მერე განვიხილავთ ტენზორულ ველებს, მათ ვაწარმოებთ, ვაინტეგრებთ, ხო და რიცხვთა თეორიას საქმე აქვს ალბათ აი ყველაზე მარტივ ობიექტებთან, რაც კი შეიძლება მათემატიკაში არსებობდეს, რიცხვებთან, ხო? ტენზორული თვალსაზრისით ნულოვანი რანგის ტენზორებთან, ანუ სკალარებთან. აი რიცხვთა თეორიაში თურმე არსებობს დღემდე ესეთი ღია საკითხები და ერთ-ერთი ასეთი ღია საკითხი არის ეს, ესე იგი არის თუ არა რაციონალური რიცხვი ეილერის მუდმივა, ეს თურმე დღემდე არ არის ცნობილი. ძალიან საინტერესო. ხო, კარგით ხალხო, აი მოიგე ასეთნაირად დავამთავროთ მაშინ ჩვენ დღევანდელი შეხვედრა. იმედია სასარგებლო იყო, ხო, თქვენთვის, რაც კი, რა თქმა უნდა, გავაკეთეთ, ხო. ეხა, კარგი რა იქნება, იცით, რომ გააკეთოთ ეს სავარჯიშოები, რომელსაც მე გამოგიგზავნით ამ დღეებში და რაღაცნაირად ეს ცოდნა განიმტკიცოთ. თუ გინდა ამ ფაილებსაც, აი რომელსაც ეხა გაჩვენებდით, ამას ჩაგიდებთ მასალებში. იო, თუ შეიძლება. აა, კარგი იქნება, რომ ეს. მაგრამ თქვენ მასალებში ვერ შედიხართ, ხო? ვერ შედი. ამიტომ მე შემიძლია ეს თქვენ მაშინ გამოგიგზავნოთ, ჯობია გამოგიგზავნოთ პირდაპირ Facebook-ში, ხო? კარგი. მოგეთ ჩვენ ასე შევთანხმდეთ, რომ თუ ეს 11 საათი თქვენთვის მისაღებია, მოდი შემდეგ 4 შაბათსაც 11 საათზე შევხვდეთ მაშინ, ხო? კი ბატონო. ხო, ну, წინასწარ მაინც მე დავაზუსტოთ, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ და ხო, კარგი. აბა, კარგად იყავით მაშინ. ახლა. დიდი მადლობა. ახლა. კარგად.